სალამი მეგობრებო ყველას, მოგესალმებით. დღეს გვექნება საინტერესო ვიდეო ბევრისთვის. ამ ვიდეოში გეტყვით თუ რა გველოდება ახლო მომავალში. პირველი რიცხვიდან, 1 მაისიდან იქნება მარაფონი დახურულ ჯგუფში. მარაფონი რას მოისაზრებს ეხა? უნდა შეავსოთ თქვენს ანგარიშში 20 დოლარი და ამ 20 დოლარით მერე უკვე დავიწყებთ ვაჭრობას. მეც 20 დოლარიდან დავიწყებ და ანუ თქვენთან ერთად დავიწყებ მცირეოდენი თანხებით და შევეცდებით ამ 20 დოლარით, მოდით ვთქვათ, საშუალო პერიოდი ორ კვირაში ვიშოვოთ 200 დოლარი, ანუ 10x გავაკეთოთ. შესაბამისად 10x ძალიან მაგარი შედეგი არის, მით უმეტეს ასეთ მოკლე პერიოდზე, ორ კვირაში. ეს გვექნება საშუალო ორიენტირი პერიოდი. რა თქმა უნდა, შეიძლება ეს 10x უკვე 5 დღეშიც კი გავაკეთოთ. ყველაფერი ჩვეულებრივ მოსალოდნელი არის და შეგვიძლია ასევე 20 დღეც კი მოუნდეთ. როგორ იქნება ეხლა მარაფონი, როგორ გატარდება, გაგიხსნით მცირეოდენად. აი სიტყვაზე რომ იქნებით ჩვენს დახურულ ჯგუფში ეს წინა ვიდეო ჩავიწერე და წინა ვიდეოში გაჩვენეთ თუ როგორ იქნებოდა ვაჭრობა. ეხლა გაჩვენებთ უშუალოდ მარაფონი, რო დაიწყება, როგორ იქნება ვაჭრობა. აი მაგალითად ვამზადებთ. მგონი დავაკოპირებ ისევ აი ამ სონს, რომელიც წინაზე მქონდა დადებული. ვამზადებთ ერთ წუთზე, ვამზადებთ 1 დოლარით. ვამზადებთ 1 დოლარით. სიტყვაზე ვამბობ, ხო? ან 2 დოლარი, ან არ აქვს დიდი მნიშვნელობა ამას რამდენი იქნება, ხო? ვამზადებთ, შეიძლება მე შეიძლება 10 დოლარიც დავდო და გითხრათ, რომ 10 დოლარით ვდებ და თქვენ შეგიძლიათ ეგ სონები დადოთ. რაც მექნება რეზულტატი მე, ის გექნებათ რეზულტატი თქვენც. ვამზადებთ ერთ წუთზე, ვამზადებთ 1 დოლარით. შემდეგ ისევ ვაკოპირებ აი ამას. და ერთი დოლარი. ვნახოთ გრაფიკზე რა ხდება. არაფერი განსაკუთრებული გრაფიკზე არ ხდება და მოდი აქაც დავდოთ უშუალოდ იმისთვის, რომ უბრალოდ დავტესტოთ ეგ ყველაფერი. მოდი აქ დავდოთ ქვემოთ წამოსვლაზე, ეხლა მაინც დამავალ ტრენდი ნარჩუნდება და იყოს, მოდი. ნაუ ვთქვათ, 1 დოლარი ერთ წუთზე ქვემოთ. და ამის შემდეგ გადავდივარ მეც უშუალოდ ბირჟაზე და ვდებ სონს. უშუალოდ ბირჟაზე მეც ამის შემდეგ გადავდივარ, როცა სიგნალს ვწერ და ამის შემდეგ ვდებ მეც უშუალოდ ფსონს. ეხლა უბრალოდ საჩვენებელითი ვიდეო არის და უბრალოდ გაჩვენებთ როგორ იქნება ვაჭრობა. თქვენ კი შეგიძლიათ თქვენთვის გადაწყვიტოთ მერე გინდათ თუ არა მიიღოთ მონაწილეობა ამ მარაფონში. ეს მარაფონი რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება ბევრისთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა არის იმისთვის, რომ იშოვოთ თანხები. აქ რაიმე განსაკუთრებული ანალიზი არ გავიკეთებია ეხლა ჩვენ, უბრალოდ ვარაუდად დავდევით ფსონი, ვარაუდად, იმიტომ რომ უბრალოდ ეხლა ვიდეოს ვიწერ და მინდა გაჩვენოთ თუ როგორ მოხდება ეგ ყველაფერი. ეს სავარაუდოდ მინუსში შევა, მაგრამ არა უშავს ამას. გაჩვენებთ როგორ იქნება ეს ყველაფერი, როგორ წანიმართება და მითო, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულ ანალიზსაც არ ვაკეთებ. მოდი დავსკრინოთ. დავსკრინავ და ვდებ მერე მეც დახურულ ჯგუფში და ვდებ რეზულტატს. მინუსი. მინუსი. შემდეგი ფსონი შეიძლება 2 დოლარზე დავდოთ მერე, შეიძლება 3 დოლარზე დავდოთ, შეიძლება ისევ 1 დოლარზე დავდოთ. ანუ მიახლოებით გაჩვენეთ თუ როგორ წარიმართება ეს ვაჭრობა დახურულ ჯგუფში. აი აქ რამე განსაკუთრებული ანალიზი არ გაკეთებულა და შესაბამისად კიც მივიღეთ მინუსები. ანუ აქ რაიმე სანერვიულო არ იყო ამ ეტაპებზე, იმიტომ რომ აქ არც გვიცდია პლუსის მიღება. ეს უბრალოდ იყო ის, რომ მეჩვენებინა თქვენთვის თუ როგორ წარიმართება მომავალში ვაჭრობა და როგორ წარიმართება მარაფონები. მარაფონი იქნება პირველი რიცხვიდან, 1 მაისიდან, ასე რომ შეგიძლიათ მოასწროთ, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ 200 დოლარითაც კი დაიწყოთ და თუნდაც 100 დოლარით უბრალოდ პროცენტებში უნდა გადაიყვანოთ მერე, ანუ თუ სიტყვაზე მე 20 დოლარიდან მაქვს მარაფონი, 20 დოლარიდან თუ ვდებ სიტყვაზე 1 დოლარს, თქვენ შეგიძლიათ დადოთ 5ჯერ მეტი, ხო, ასე, ანუ 5 დოლარი. თუ თქვენ 200 დოლარი გაქვთ ანგარიშში, შეგიძლიათ 10 ჯერ მეტი დადოთ, ანუ 10 დოლარი. უბრალოდ პროცენტებში უნდა გადაიყვანოთ. არ იქნება ეს მარაფონი 20 დოლარი, უბრალოდ ვთქვი ამ მარაფონს და არ არის განსაზღვრული, რომ აი აუცილებლად 20 დოლარი უნდა შეავსოთ. შეიძლება 10 დოლარიც კი შეავსოთ, ხო? და შეიძლება 10 დოლარითაც დადოთ, მაგრამ 10 დოლარით ცოტა ძნელი იქნება, იმიტომ რომ რაც არის ანგარიშზე თანხა,. მე ხო 20 დოლარით ვივაჭრებ, თქვენ 10 დოლარით რო ივაჭროთ, აი სიტყვაზე მე თუ დავდებ 20 დოლარიდან 1 დოლარიან ფსონს, თქვენ ხო ნახევარ დოლარიან ფსონს ვერ დადებთ, შესაბამისად ცოტა უფრო რთული იქნება. მაგრამ ყველაფერი შესაძლებელია და შეგიძლიათ 10 დოლარითაც კი დაიწყოთ. მოკლედ, შესაბამისად მიიღეთ ყველა საჭირო სიახლეები, რაც საჭირო იყო, გითხარით და რა ვიცი. მოკლედ, დაგემშვიდობებით დღეისთვის ამ ვიდეოზე და შეგიძლიათ გადმოხვიდეთ ჩემს დახურულ ჯგუფში, რომელშიც იქნება ძალიან მალე მარაფონი. მოკლედ, ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო, სადაც არ უნდა იყოთ, ყველა საჭირო ლინკები იქნება აღწერაში და რა ვიცი, შეგიძლიათ გამოიყენოთ აღწერის ლინკები. ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე, კარგად.